გაწოდეს სრული ინფორმაცია იმის შესახებ, რაც რაზედაც ადრე ვილაპარაკეთ, ანუ რა არის კანონმდებლობა, სხვათაშორის არაფრის ახსნა არ დამჭირდა, იმიტომ თვითონ არის იურისტი და ძალიან კარგად წაკითხულიც ჰქონდა კონსტიტუცია და არანაირი დამატებითი კითხვები არ ჰქონდა და სრულიად იზიარებს იმ აზრს, რომ კონსტიტუცია არის ნათელი და არაფერს სხვას არ მოითხოვს. Imedi, rășuași aris, arți imedi ar max, arți oțneba, me vici. Anu, ce-l șerșul în factorii arăs, vă scăzut. Canon și ara.